იცით, აი თანდათან მახსენდება რაღაცები, რადგან წლებია ვლაპარაკობთ, ეხლა შეიძლება ისე არაპროფესიონალურად გამოვიდეს, რომ მე სამჯერ მოვედი უკვე მიკროფონთან, მაგრამ რეალურად მართლა წლების ნამუშევარი, ნალაპარაკები, ნაწერი რაღაცები არის და ან ძალიან ამ ყველაფერს ყურადღებას არ აქცევდნენ თავის დროზე. თუნდაც ის კი არა რომ რაღაც პროფესიები გააუქმო, ხო? პირიქით, ბევრი პროფესია არის გასაჩენი, ის კი არა რომ მეტყველების თერაპია მინიმუმზე დაიყვანონ და ინკლუზიური განათლების ცალკე პროგრამები გააუქმონ, დახურონ. პირიქით, ინკლუზიური განათლების პროგრამებში საჭირო არის სპეციალიზაცია. იმიტომ რომ ერთი სპეცმასწავლებელი ვერ იმუშავებს ერთნაირი წარმატებით, ყრუპირთან, უსინათლოსთან, აუტიზმის მქონე ბავშვთან, დაუნის სინდრომის მქონე ბავშვთან, არ ვიცი, ვინც ხელს კარგად ვერ იყენებს, თქვათ, მოტორიკა არ აქვს კარგად განვითარებული. ამ ყველას ევროპაშიც და ამერიკაშიც არის სპეციალიზებული სამაგისტრო პროგრამები სხვადასხვა მიმართულებით ინკლუზიური მასწავლებლების გადასამზადებლად, რომ ზუსტად შენზე მორგებულად გასწავლონ მათემატიკა, ფიზიკა, ქიმია, გეოგრაფია, რომ მე სივრცეში ორიენტაცია შეგეძლოს კარგად და უნივერსიტეტში რომ მოგინდება რომელიმე ტექნიკურ საგანზე ჩაბარება, აი მაგალითად ხარ უსინათლო და გინდა ტექნიკურ საგანზე ჩაბარება, ხო? ამბობენ, არ გვინდა სოციალური მეცნიერებები, გვინდა მეტი ზუსტი მეცნიერება. რა ხდება ამ დროს? არის მზად უნივერსიტეტი ან სკოლა აძლევს თუ არა ბავშვს უსინათლოს იმდენ მზაობას, რომ ჩააბაროს და ისწავლოს სხვებთან ერთად, მაგალითად ფიზიკაზე ან ქიმიაზე თუნდაც, ხო? და შემდეგ დასაქმდეს, იმიტომ რომ დასაქმებისთვის არ გვაქვს მისაწვდომი საიტები, რომ უსინათლომ იმუშაოს, ხო, თანაბრად ყველასთან და იყოს კონკურენტუნარიანი. არ გვაქვს მისაწვდომი მასალები, მაგალითად არ საარქივო მასალებთან და ისტორიულზე რო ჩააბარო. საარქივო მასალებს ისეთ ფორმატში არის, რომ ხმოვანი პროგრამა ვერ კითხულობს. და აი ამ ყველაფერზე არაფერს არ აკეთებენ. უბრალოდ დაკავებულები არიან უნივერსიტეტების დაფრენით, რასაც ქვია, იმის ნაცვლად, რომ რეალური შინაარსობრივი მუშაობა გაწიონ და მართლა პროფესიები დაამატონ.